ტაქტიკური კამერიდან როგორც რეზერვის გადატანებს დავიწყებ ინდივიდის გაჩრიკვას. ქალბატონო, თუ რამე უხერხულად იგრძენით, თავი ადვოკატი ვარ. ინდივიდს არ მოაჩნდება არაფერი თავისუფალი ბრძანებით. აი, ქალთმოძულეები, ქალთმოძულეები, დუ. ტანჯული რა გინდა მე? რა არ ვიცი, ძმა, ვინმე მოყარე ფული გავაკეთოთ. ვინმე გასროკეთ, ბიჭო, მერე რა რომ დილა არის. მე რა რომ დილა არის? კაი, არაფერი კაცო გაისროკება. მოდი შენ გაგსროკავ გინდა? გამსროკავ ძმა რა, ხო იცი მე სადაც ამოყვებ თავს. რა მუხლებზეც. იცი ასწორებს ხო იცი ყველა რო ყავს რა ვიღაცები რო ყვანან. ო რა? კი. როგორ დატოვე LSPD ბიჭო? რა არის? როგორ დატოვე LSPD? გეტყვი ხა როგორც დავტოვე. ბანი დამედო, იმიტომ რომ ვიღაცა ორი განდილა ბოშმა ტვინი მომიტყნა. მე? და მაგას დამედო მე ბანი აქეთ. ეს მეორე აქაუნთი არის ჩუბინიძეს თუ არა. არა, მერე იმათაც მიაყოლეს 31 დღიანების საღამოთი, მაგრამ რაც მანამდე ვუკეთე, ეგენიც კაი იყო. რა შეგეფისები ძმა, LSPD-ში გვყავდა ორი ტიპი რა, ანუ ბედი ქონდა დაწერილი. ჯერ იმას ვათრევინეთ ელკაინს. მერე კაროჩე LSPD-ს ვათრევინეთ. მაგათმა ხო გასროყეს რა, მერე კიდე აუ ბიჭო. ვიცი მე მგონი ზედაც არ ორი ჭიჭინა ბავშვები რო იყვნენ, ხო? კი, კი. მერე ეგენი ხო გამოვიდნენ ძმა. იქიდან. ხო. და მერე იმენე ყვითლებს გავატაცებინე. მერე იასამისფერებს ვათრევინე კამანდა. საღამოთი, კაროჩე ის იყო რა ქვია, ბლაცებს გავატაცებინე რა იქითკენ. აუ, ეგ იყო კაიფი რა. ცოდვები არის. ყველასთან ჯეგრულად ვარ, ხო აზე ხარ და მაგიტო. ხო ეხა შენს გამო თავს რო არავინ იწუხებს, ეგ პონტი არის რა. მე ეგრე ვიკაიფე რა. ოხ, ეს რა შვება? აბა 132 რას აკეთებ? ბანი დრუგანი ფარდოვე. ვერა ბეჯა გულგონთ ხართა? ეს გასასვლელი, მოდი, მოდი, მოდი. ეს მოქალაქე გამიცოცხლე ჯერ. ანომალია ამხანაგოსტოლინ. რაიონი პროკურორ გადავაბრალებ ინდივიდს და დავიწყებ ინდივიდის განკურნებას. ზემოთ რომელიც ხარ ჩამოდი. ბანი ჟადრუგანი ფარდოვი. უშენგენაც ვარ. ავე სამთლაზე. ეგრევე ჩასვით მანქანაში წაიყვანეთ. წავედი, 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 ჩამსვით ეგრევე მიდი წავედი. წავედი, მაიცა? დავიწყებ ინდივიდის განკურნებას. ბანი ჟადრუგანი ფარდოვი. ბატონო, ეს იარაღები რო აიღოთ რა, თუ შეიძლება, თორე გული იცუდის. დიახ, დიახ, ახლავე 2 წუთით გადმოვეთელით იმის და დავადებ ხელბორკილებს. მე ვუსწრებ. რა ხდება? ეს მე შემოწმება წავიდეთ ჩემი მიმართულებით. ბატონებო, რა ხდება? არ და ამოიღეთ. რა? არ დააკავო რა. ხო? ოსნების ახლობელია კაცო, რა არ გესმით? მომკალი რა. იმას მოყვეს უფლება არ აქვს მარტო აყენებს ადამიანებს აი. არა, აზრი არა. დავიწყებ ინდივიდის შემკურნებას, გადავაბრალებ ინდივიდს და გავუკეთებ მარცხენა მხარის ზედა არეში პატარა ადრენალინი ისნევს. მოკლა, რატო მოკლა? ერთი მიზეზი მითხარ ისი. დავაი დაჯექი. მიმკურნალე, მიმკურნალე ბარემ, მიმკურნალე. მას რატო არიგებს? ექიმო, მიმკურნალე. დავიწყებ, მალოვე წამოს გადავწ. მე მიმკურნალე. მას რატო არიგებს? ექიმო, მეც მიმკურნალე რა, თუ შეიძლება. ტყვია მოხვდათ ეხა. ეისური კაცო. ექიმო. მიმკურნალე. ექიმო, დუმაში მაქვს ტყვია და თუ შეიძლება რომ მიმკურნალოთ. ნუ მიდიხარ რა. ბატონო მე ვარ გავკეთებ ინდივიდს ხელს. არა, არა, ტაბლეტი მომეცი თუ უბრალოდ ტკივილი გამიმყუჩდეს და მერე მაგაზე უკვე სამართლოში მივალ. ვახ, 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 ექიმსაც კაცო, ექიმსაც, ვახ.